მოგესალმებით, ეს BMG სამინდის პროგნოზია, რომელსაც გარემოს ეროვნული სააგენტოს მონაცემებზე დაყრდნობით მე, ანა ელიკაშვილი წარმოგიდგენთ. 22 ოქტომბერს სრულიად საქართველოში დროგამუშავებით ღრუბლიანობა მოიმატებს უმეტესად უნალექოდ. დასავლეთ საქართველოში +25, მთიან რაიონებში კი +23 გრადუსია მოსალოდნელი. აღმოსავლეთ საქართველოში +21 გრადუსი ფიქსირდება, მთიან რაიონებში კი +18. რუსთავში +20, მარნეულში +16, თელავში +17, სიღნაღში +19 გრადუსი, ομალოში +16, ლაგოდეხში +13, ცხინვალში +17, გორში +18 გრადუსი ფიქსირდება. სტეფანწმინდაში +8, ბაკურიანში +9, გუდაურში +5 გრადუსია მოსალოდნელი. ბორჯომში +18, ახალციხეში კი +17 გრადუსს უნდა ველოდოთ. რაც შეეხება დასავლეთ საქართველოს ქალაქებს, ქუთაისში +24, ბათუმში +21, ფოთში +22, სოხუმში +23 გრადუსი, ზუგდიდში ასევე +22, ქობულეთში, ანაკლიასა და ოზურგეთში კი +21 გრადუსია მოსალოდნელი. რაც შეეხება დედაქალაქს, თბილისში ჰაერი +19 გრადუსამდე გათბება. ასეთი გახლდათ ამინდის პროგნოზი საქართველოში 22 ოქტომბრისთვის. დარჩით BMG-ზე და თვალყური ადევნეთ ყველაზე საქმიან ამინდის პროგნოზს, რომელსაც მთის წყალთან ერთად წარმოგიდგენთ.